خیلی طوره ایوان نشیدن تنم شرم لباس مم اولی ارتش نبیشم دک تو کارتولی ات نباید کنی وایم که اولی ترم تاور بسیار ترتیش میاد کنی ناتلی آره آمد ابزه میده خازی گاوسو مم دوونو تیکلشی اوریات هست رابی تو از داو تخت تیکلی کنی ما تو هستش هم دک مم دوونو تیکلشی از شش لبه شش از لبه لیگوس اون مم دوونو تیکلشی رو دست ایس ایکنه با اپوزیسیوری پارتیه დღეს ის არის ხელისუფალი ავტორიტარული მიდრეკილებების არაფორმალური მართველი არის ადამიანი რომელიც საბჭოთა მენტალობის არის ადამიანი რომელიც გეოპოლიტიკურად რუსული ნიშნები აქვს არის საკუთარი ფინანსური რესურსების გამო იქცევა როგორც აი მოლიერის აღზევებული მდაბიო და პერსონალურ ურთიერთობაში არის პირდაპირ თქვათ მატყუარა გადამგდები და ეს თემა მსოფლიოს დაინახა. ამიტომ ივანიშვილთან ხელისუფლებაში მყოფ ივანიშვილთან თანამშრომლობა არის გამორიცხული ამ ეტაპზე 2020 წლის კონტექსში.